განმოვცე არა არის ჩემი შაქში, ჩემი. კი, დედა, შენი სახლშია. საღამო მშვიდობის. ანა მალო დაუწიე მამიდა ცოტა. მოვედი ძვირფასებო, ვიყავი სენაკში, მერე მდინარეზე ჩავედით, არ გადავიღე მას რაღაც მონაკვეთები ზუგდიდის გადავიღე და გაჩვენებთ. ხო, კიდე. ეხა ერთ პრეტენზიასთან დაკავშირებით მინდა დაიცავთ მოვიტანო ეს. მოკლედ რა უბედურებაა როგორ იღებო, აჩვენეო ყველაფერი და მე თუ არ ვაჩვენებ რამეს. პროსტა არ ვიცი რა. უბრალოდ ადამიანს მოუნდა, ოღონდაც რამე ცუდი ეთქვა, მაგრამ რა უბედურება შენ ხარ ძვირფასო. დიდი უბედურება. მოკლედ, დედაჩემმა ხილხილი გარეცხა, თევზი მოვიტანე 20 ლარის. ნანიკო დედასგან მოვიტანე. გიждდებოდა დედაჩემი გაბრაზდა მიყვერა, რატო მოიტანე რამე რაღაცა მოვიტანე, კიდე ბევრი არაფერი ზეთი, ჩემი საწებელიც გამოვიყონე. მაკარონები წამოვიღე და ტკბილეული წამოვიღე და ფანტა ტროპიკი. გოდეს აქვს სიცხე. არ ვიცი რატო. ვერ გავიგე რატო. თან საღამოს იბანავა უკვე რომ მოვედით არ ქონდა. ასე რომ ვერ გავიგე რატო მაქვს. თმასველი მაქვს. მაგრამ არა უშავს. კაი, ხირღილისთვის დავდგით. ქვაბი, იქეთ ტაფა მიდევს. ხო და ეხა მინდა მე ფქვილი, პურის ფქვილი და მარილი პურის ფქვილში ამოვავლებ და ისე შევწვავ, როგორც ვაკეთებდი ხოლმე. ხო, არაფერს არ აჩენო ნორმალურად და თუ არ შეგიძლიაო, ნუ აკეთებო და ჩემო ძვირფასო ადამიანო. მე შეუძლებელსაც ვაკეთებ, ოღონდ შენ ვერ წარმოიდგენ მაგას. საერთოდ არ მიყვარდა, იცით რომ არ მიყვარდა, მაგრამ ძალიან უარდა ამ ხალხს თავში. აი ესეთებს, ვინც მსგავსებს მიწერს. ძვირფასებო, კიდევ ბევრჯერ მithქვია, საჭმელს იმას ვაკეთებ, რასაც ჩემი შვილები მიირთმევენ. ეხა ამას კი ვაკეთებ. ამას არ მიირთმევენ ჩემი შვილები. მიირთმევენ ლობიოს, ლობიანს, პიცას, ხაჭაპურზეც გული აუცრულდა. აი ხინკლები. მეტი თუ იმის თქმა გინდათ ჩემთვის, რომ შენ რაღაცები არ იცი, მე ვამბობ, რომ მე არ ვიცი ბევრი რამ, მაგრამ გუფთა რაც კარგიაო გითვიათ, გავუკეთებ ბავშვებს და არ ჭამეს ეგეც მე დამუხამ შევჭამეთ ბოლომდე. მხოლოდ ადამ შეჭამა სადღაც ერთი ნახევარი ღმათებში და მერე აღარ უჭამია. ბლინჩიკებს ვაკეთებ ხორციანებს, კატლეტებსაც ვაკეთებდი და ხორცი ამათ არ აკლდათ, ინდაურის გინდათ, ქართმის გინდათ, ნატურალური საქონლის გინდათ, თუ რაც გინდათ და რა გავაკეთო, რის თქმას ცდილობთ ვერ ხვდები ხოლმე და ჯობია რომ იმ ადამიანებმა თქვენს თავებში ჩაიხედოთ. მე რო რამეს მიწერთ, რაც ვიცი, ვიცი, მაგრამ ბევრჯერ მithქვია, რომ მე არ ვიცი ბევრი რამ, მაგრამ რაც ვიცი ის საკმარისია. ყოფნის, მე მყოფნის, ჩემს ოჯახს ყოფნის. შივრები არ მყვანან. რაც მთავარია. ასე რომ რა ვიცი, მეტი რა უნდა ვიცოდე, სალათები ვიცი, რამოდენიმენაირს გავაკეთებ, მაგრამ მე არ მიყვარს მაიონეზიანი, ჩემებს არ უყვარს, მუხას არ უყვარს, მხოლოდ ოლივიე ვინეგრეტია გაკვიატებული და ვსო, არ უყვართ და რა გავაკეთო? კარგი არ არის რო არ უყვართ მაიონეზიანი, მე მგონი პირიქით, ძალიან კარგიც არის. ანა მეწევრები აი ვაგირიო. ვამიშ დედიკო, ძმაცი ვარ ძვენ თოძ და მუიაბა. ამჟავებულ ვეჩინე. მუდა ლიკას ქვირქუ მომიხშა აკა ქობალიშ დე. всё, მაცივარი გაგვიფუჭდა. ხო და ესე ჩემო კარგებო, რაც ვიცი, ვიცი. არასოდეს ტრაბახი არ მიყვარს, გეუბნები, ბევრი რამე არ ვიცი. აჩმას გამიკეთებია. რა ვიცი, იმდენი რამე გამიკეთებია ამ ვიდეოებში და მაინც და მაინც. არ ვიცი, არ მეზარება არაფერი, არ მეზარება. პირიქით. ოღონდაც ჩემმა შვილებმა შეჭამონ და რას არ ვაკეთებ, მაგრამ ეხა ყველაფერს მე ვერ გადავიღებ და ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ დროც არ მაქვს ამისი. გეიხარე? ასე რომ არ შემიძლია არა, როგორც ვახერხებ, ისე ვიღებ. ყოველთვის ვცდილობ, რომ ყველაფერი გამოვაჩიო. დეტალურად, ჩემი არეულიც რამდენჯერ მიჩვენებია და რა ვიცი მეტი რა გამაკეთო. ხო, ნინო ქირიამაც მომწერა იმაზე. ამ სიცხეში ლობიანების ხობაო, მაგრამ ნინო დამიჯერე. როცა რაღაცას არ ჭამს შენი შვილი, მაშინ უნდა გააკეთო, სხვა გზა არ არის. რამე გამიკეთებია რა დროს ამდგარ ვარ და ბავშვს მშია უთქვია და სხვა არაფერი როცა არ ნდომებია იმის გარდა. რა ქვია? ლობიანის ან ხინკლის კარტოფილიანს რო ვაკეთებ. აქ ეხა ამურიე ფქვილი და მარილი ერთმანეთში, პურის ფქვილი და ამას ამოვავლებ მაგაში. ლიკა, ეთიშ მუნაფრაიქონ გოხვეწეკ მუდგარენ კასუიჟ გიყუდუ იმ ტამფის დაიმტვრა. ვინ იყო რო დალეწა ის ლიკა? რომელიღაცას გაუტყოდა. ანა მაროსო. ასე რომ ეხა რამე სხვა უნდა მოვიფიქროთ. მასე. კაი. აი ასე. ხო, დღეს წასული ვიყავი ექიმთან, მაგიტომ ბევრი რამის გადაღება ვერ მოვასწარი, თუმცა ზუგდიდში რაღაცა გზა გადავიღე და ვნახოთ აბა, რამეს მიუერთებ ან რამეს ვიზამ. იყო და ეგ რაც მოვახერხე, მეტი მერე მუხრანი მარტოა სახლში, იცით, ამიტომ რაღაცეები გარეცხილები ჩამოვხსენი, დავალაგე, მოვწმინდე, გაკეცილე ისინი, დასაკეცები დავკეცე, შევინახე და დალაგებული დავუტოვე. საჭმელიც არ მიჭამია, ისე მშიოდა დილის 8-15 წუთზე ავდექი დღეს და ისე წავედი პირდაპირ, არაფერი არც მიჭამია, არც მინდოდა დილით მე არ მიყვარს მგონი. ხო და ბაშ რა გამივიყიდე. ხერხილი ჩაყარეთ ეს დუღს. აი მოიტანს ალბათ. ხო, რას გეყვებოდით? ისე მშიოდა ვაშლად ამივიყიდე 5 ცალი და წარმოიდგინეთ 5 ლარი გამიმართვა იმ ქალმა. ისეთი მსხვილები ავიღე. კარტოფილი მინდა, კარტოფილი. მოგიკვდე ზედიკო, კარტოფილი არა მაქვს ეხა. არ ვიცი, მამი და წითელი გემრიელი თევზია, ნახე როგორ შეიძლება. რა? შო? აი, როგორ ახვენებ, ხედა? ბიჭო, გადი ბიჭო იქ. ლიკა, ვიდრე რომ არ ჩაკეტ. წავიდი. მე შევატარებ მუსაშენს. ვარე საჭირო მზის, მე ვგარე. ხო. რა გინდა? ეს გაფუჭდა 1 ლიტრა. რა. ტომატი. სითბოში იყო ნატოსიც არ ვარგა მაცივარი. ო, არ ვარგა, არა, საყინულეს მე. საყინულეზე წყალი უდევს. რა არის დედი? თვითონ მაგას. ტომატი გინდა გავხსნა დედიკო, მაგრამ მოდი ამას სად შევინახოთ მერე? ხომ უნდა ამას გაფუჭება. ვერ მოვგავხსნი, ეხლა ვერ ავხსნი, ყველაფერი გადავყარე. სოუსიც გადავასე. თუ არ. ამ სამოთო განაჩენდება აი. აი, აი. რა დროს ესეც. ეს გამოტანილი მაგაში. ეს. კიდევ გინდა ჩემ ეხლა ნდრე ყოიკება. ჩქენი ექიან რე მე მგონ გვაიო. ჩქი მიღნან. ჩქი ეფიანს გორონდით ნთი შენ. ჩვენი მაცივარი იაფიანია, ჩვენ ყოველთვის იაფიანს ვეწევ. ჰა? ო, 800-მდე იყო ის მე მგონი ჩვენი. ძალიან კარგია, დიდიც არის. ცარიელი მიდევს იქ რა დევს იმაში. მუხანი საჭმელს არ ვჭყიდულობ მე. ხილი ნაყინი გამოვართვი ანიკო დეიდას, ბანანი გამოვართვი, შევჭამეთ მე და მუხანი ეგრე წამოვედით. არ მიყიდია მეთქი ისიც რა ქვია, კიდრი პომიდორი რომ გამეკეთებინა. არ ქონდა, ფაქტიურად არ ქონდა, თორე მინდოდა. ყიდვა, მაგრამ არ ქონდა. ხო და ეს გავიწიოთ ამას ცოტა. ძალიან დავთხოვე. არა, ეს ნორმალურია ეხლა. თევშიზე. კაი. დაგიცხა. ხო, თევშიზე და ისე ჭამს. აი ხალხო. წამოდი. დღეს 200 ლარის წამლები მოვიტანე. გეგას. მარტო გეგას. წამო. კიდე არ დაგიწყვიაო. არ დაისხვა არც ერთი, სამივე შვილებს გეფიცებით, არ დაისხვა, ტყუილად წავედი. იმდენ რიგში ვიდექი დღეს. ესე იგი, 1, 2, ეს სამივე უნდა მიიღოს. კიდე დამრჩა საყიდელი, მაგრამ რახან მერე არ გვეყოფოდა ჩვენ თანხა. ეს კიდე მაგ გამწვავი. ორი საყიდელი ეს. თუ მეყო ისიც. ო, მაგრამ ეს თქვენიც იქ აქ მე ვერ მივაწვდი, კი. ეს გემოგლობინის. ერთი დაამთავრა, მეორე ვუყიდე. ერთი თვე უნდა მივცე 4 მილიგრამი ორჯერ და მერე ერთი თვე უნდა მივცე ერთხელ 5 მილიგრამი. ხო და ვნახოთ აბა დრო დანიშნული მაქვს და ორი თვის საკმარისი მჭირდება. ეს ვუყიდე, ტაბლეტები არის. ფოლის მჟავა, ეს ყველაზე იაფი იყო. აი ესენი იყო ძვირი. ეს მოვხსენი, იმიტომ რომ ესეთი მეც ხო თამომ გამომიგზავნა ქამუშაძე, ოღონდ ჩემი კაფსულებია. ხო და ეს ტაბლეტები ყოფილა, ეს უნდა მივცე. ერთი, ორი, სამი, ხო, ესა, всё, მეტი არაფერი და ამაში მივეცით 154 ამათში, სამში და ამაში მივეცით 28 და რაღაც. და გამიკვირდა რატო. ბავშვის დოზა როა მაგიტო არ ვიცი. 200 ლარამდე წავიდა ამათში. მერე წყლები ვუყიდე მხოლოდ ამათ და всё. ესენი ისედაც ვასმევ ამათ. აი ეს მიმთავრდება ეხლა და მოკლედ ესე ჩემო კარგებო. ბოდეს თავის იმას ვასმევ. ეხა სიცხე რომ ისცა წამალიც მივეცი და საღამოს ვიბანავეთ. შეიძლება მაგიტო შეამცივნა და მისცა. მე გამომიწერა ოთხი ქალი, ანუ სამი არის მე მგონი წამლები და მეოთხე მაზი. სულ სოსისი არა, დე. ექიმმა მითხრა ორაგულის თევზი უყიდეო ცოცხალი, ოღონდ სად გიშოვო და მერე რო არ დაყინო ისე როგორ შეგინახო ეს. კვირაში ერთხელ მაინც მიეწიო ამხელა ნაჭერიც რო იყოს მოხარშულიო და დანარჩენი ნაჭერი ეს ბავშვები ძალიან აი არ ვიცი, საერთოდ არ ჭამენ. ერთ ლუყმათე პირდაპირ აფუფებენ ბოდიშით რო არ თქვა, აბა არ გჯერათ. საცივი სადაა? რა საცივი დედიკო, არ არის და ნუ ტოვებ ღიას, არ ვარ ეს მაცივარი. კაი, გადმოვაბრუნებ და იმასაც გაჩვენებ. აი ესე გამოიყურება, მაგრამ დაიორთქლა და როდის გაიქსნება არ ვიცი, აი. აი ქვემოთ ხახვია. აბა რა გინდა? ეხა კიდე. ა? გავამატებ და დამრჩა სადღაც იქ ორ თითო. ხუთი ცალი ის. ა, კული გინდა? არა ბაბა, არა. ესე იგი. ამაში ვაჭრი. არ ბოდიში თუ ცალი ხელით კამერას ვერ დავიკავებ და ვერ გაჩვენებთ. რამდენჯერ მოვამტვრიე ეს ისინი თავი ამათ. გადმოწევ გადაწევაში და იმასაც ვახილდები. ხომი აზი ჩაზაზელია, არ უნდა კი არა, საერთოდ არ უნდა. ცოტა უნდა. ვერ ხირკებ წყალში. კაი. ყველა ჩემთან რეკავს. ხო იციან ჩემი ამბავი და მაინც ჩემთან რეკავენ და მერე გული წყდებათ, რომ ვერ პასუხობ. ეს მთელი დღე თავისუფლად ქონდა ტელეფონი. არ დავიშობე, შეღადებ არ მინდა წაკვეთე გაზის ჯერ. მიგი რეკავ. შენი მული რეკავს, დაურეკე თქვენ. რომელი? ნათია. ნათია მიზეზად არ რეკა. ამის სამსახური მინდა. გამირეკეს მეც, მაგრამ ვუთხარი არ მზადია. ხა გოსპიტალობა, აი ამ თუ გაღვიაზე რომ მაშინ ჩამოვხდი ამათ. როდემიმეს იმათ ასე. იქით რეკავენ ეხა. ო. რა ვქნა, ეხა გეგასას სხვა რამე უნდა გავუკეთო. დღეს სოსისი უჭამია. მეტჯერ არ მინდა რომ ჭამოს. ფაფა, იმდენი გავაკეთეთ წუხელ, მაცივარი რო გაფუჭდა, გაფუჭებულა. ბამი იკეთეს ბამი. ხო და ისე რო გაგაიგო და აი მოგიგრის. მოიწორე. ეს მაჭ დასაც შევწვ და დავარგებ არც ერთ ლუკმას. მოკლედ ეს. გვაჩვენე, გვაჩვენეო და ჰა ხალხო. გაჩვენებთ, ისედაც ხო ვაჩვენებ ყველა. როდესაც და წამი რო დაარევი. ჰა? ოფიანი. პარაცეტამოლი ოფიანია ეხა? ხო. ეხა უნდა გამოუცვალო. ძმა, ძმა, ტან მამსინჯე. ძმა, არა, ტანიც ექნება. კაი, ესე იგი სიცხე უწევს იმას დაბლა. ხო. მარტო პარაცეტამოლი მიიღე? კი. პარაცეტამოლი მივეცი იმათ რომ მისცეს სიცხე ან რამე. არა მანოს გავარეცხინე. ეხა სალატს დავჭრი. კაი, თასი მინდა ამისთვისაც. ეს ისია აქ. კაი. აი. ამას დავიდებ, მაგრამ არ ჩანს. კაი, აგერ დავდგები. და გავაკეთ. მე გამოვწევ აქეთ. ძალიან კარგად ჩანს. ეხლა განა. როგორ მეძინებოდა? წაიდე ტანსაცმელი ჩამოვიტანე. ვის? კოდეს? მთლიანია? მთლიანად. სიცხე იმისა ჩამოვიტანე. დავიწყე. პომიდორი დავჭერი. ეხლა ქეიფის გავთვლი. მირჩევნია რომ გავთვალო, იმიტომ რომ ბავშვებიც რო მოიცხოვენ, მერე ასე არ უყვართ. კიდევ უფრო შიდ სურავს. არა, ეს ჭყინტია, ეს იყოს. ახალია. სახლისაა ესენი. ტიტი პომიდორი. ნაყიდი არ არის. ამაზე კარგად მოჭრი და ეგეთი დანაც იყო აქ და სადაა? რა? რა დედა? რას აკეთებ? არაფერი არ დევს იქ, უყურე ცარიელ იმას ეხა. გამოიტანა დედიკომ ყველაფერი რო არ ვარგა. მაცივარი. ამდენ ხანს აღებთ მამი და ჩუმად გავთ ეს სულ მაცივარშიც რომ ირალი როგორც ჩემებს ისე თქვენ. გოდეცი მთელი დღე იქ და იყურება. რამდენი ხანია უჭირს, საერთოდ არ ითიშებოდა ეს საერთოდ. ვიყიდებ, რო ვიყიდეთ, მაშინ კიდევ ეგრე იყო. უცებ გაფუჭდა ის როგორ შეაკეთეს, მაგრამ ეგრე გაუფუჭდა ის გამოცვალებმა ისე გააკეთა და კიდევ კაი ხანი წაიღო, მაგრამ ეხლა არ გაბუჯებულიყო და აი მაინც არ იყო. მაინც და მაინც ეხლა გაფუჭდა. ეს გემრიელი რო ის იქნება. რა? გემრიელი? თუ კიჟი და გემრიელი? არა გენაცვლა ის რაღაცია. ეგეა ან თუ მე ჩამესმის უბრალოდ. ხმაური ესე იქნება დღესაც. არა ერთმანეთს არაფერს არ ვიშარებთ. დღეს და გეგა გიორგი ყავდა. გიო თუ სუზი და გიო. გიო თუ სუზი გიო. მოიტანო კიდე მწარე. არა. ხო. წვანილი აქაურია. ბიცოლას იმდენი აქვს, დადიან ხალხი. მართლა და იმათ დააქვთ. ვარ, ვაკო მადლობა. და აქაც აქვთ. ბოსტანში და ბიცოლასაც ბევრი. მა ყავას გინდო, არა ყავა მან ჩვენთან მოსულია ეგეთი რაღაცა, რომ სამეზობლო ერთმანეთში დადის, მაგალითად, გინდ მწვანილზეც, გინდ მაგალითად ზეთი უცებ მოგაკლდება რაღაცა, ჩვენთან არის ეგეთი რაღაც. კარგი სამეზობლოა. აი ამას თევზისთვის მოიტოვე. არა, გინდა მე თევზს დავდე. დავდე. ეხა უფრო მეტადაც მოუბრაწე. გურზმან გაჭვი. 25 50 მუჟამია. ერიქით გიბუჭუნძიო. ასეო? ო. იო ფიცხინუან დგასო. ეს გამომასკუტიე რო ჩხური მავა მაბჭუნ ჭითა და ფიცხინადვიანი. ხამიცია ხო? კაი. მე ძალიან მიყვარს ესე გაკეთებული თევზი, ესე შემწვარი ხახვში. წვანილსაც ვუკეთებდი ოღონდ ოხ ხახვშს მხოლოდ. მაგრამ მერე ამ ხახვის მირთმევა მიყვარს. ამაზე დავიდოთ და მამა იწაჭეს. აი. ამას ვაკეთებ, მეტი განსაკუთრებულს არაფერს არ ვუკეთებ ამას. კაი, ამას ცოტას მოვიტოვებ. ჩვენთან გითხარით, გაგაფრთხილეთ, ხმაურია და ასე შემდეგ თქო, ვის შია? აი ასე, ხეთ. კაი. ეხა დავღდოთ ეს, დავდებ და მოვალ. ესე ჩემი სალათი. როგორიც უყვარს თათულეს. ვიკა, ეს თვილი გადავყაროთ? მაიმია ნიაკი არ ვარ. მოკლედ, ყველს დავჭრით ეხა და ესეც შეიძლება და ვსო. ესეც ასეც ვითასებო. ყველი. მოკლედ, აი ასე. ხომი მოგვაქვს ცოტ-ცოტათი. ეხა აქ დამრჩა სადღაც სამი ნაჭერი, არა, მეოთხის ნახევარიც. ხო და ერთი წინაღამ დავწვი, მაგრამ არა უშავს, მე შევჭამ იმ დამწვას. მაგიდაზეა მაგიდა. მაგიდაზე ვარი, კაცებ მოვლებ. დარი? კაცებს მოვლებ. ა? კაცებს უნდათ 12 ნაჭერი ის და იქ. 12 ცალი თევზი. კაცები კი არა, ის ვერ მოელევა ერთის მეტი ნაჭამი კი ორი მაქვს. ძალიან რომ მშიოდა. ნაჭამი. მეტი ვერ. ანუ სად წავიღე? ასე რომ წავედი ეხა და დაგემშვიდობებით. უხმესი მადლობა ყველას. თბილი კომენტარები რისგანაც მომდის. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა და ვინც გემრიელად მაინც მიყურებთ, რომც ვერ აკონტროლებდეთ, აკომენტარებდეთ, მაინც ყველას ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. წავედი აბა ვეთასებო, გისურვებთ ბედნიერ და მშვიდობიან ღამეს ყველას. ვსო. ისიც ასე. ეს დაიბრაწელა და.